ენერგიული, ცოცხალი, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი. მუსმენთ ერთმანეთს უკვე 17 წელი. ეს არის დილის არხი რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. დილის აქტუალური თემა. დილოშიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით მათ, ვინც ახლა შემოგვიერთით, გეტყვით რომ კალენდარზე 25 თებერვალია, სწორედ დღევანდელი დღე, 98 წლის წინ საბჭოთა ოკუპაციის დღე გახლავთ, 1921 წლის 25 თებერვალს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თბილისში ბოლშევიკების მე-11 არმია შევიდა და საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკად გამოაცხადა. თავისუფლებისათვის ბრძოლას კოჯორსა და ტაბახმელის მისადგომებთან არაერთი იუნკერი შეეწირა. დღეს ამ თემაზე ვსაუბრობთ დილის არხზე და ჩვენი სტუმარია საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი. ის გვეტყვის, რატომ უნდა გვახსოვდეს საბჭოთა ოკუპაციის დღე. დილომშვიდობისა ირაკლი, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. რატომ უნდა გვახსოვდეს ეს თარიღი? ალბათ უახლეს ისტორიის ყველაზე მძიმე ტრაგიკული თარიღი არის, რამდენადაც ეს არის წყალგამყოფი, რის შემდეგაც იწყება უკვე 70 წლიანი საბჭოთა ფორმაცია, საბჭოთა ტოტალიტარული სახელმწიფოს ნაწილი ხდებით, რომელიც კატასტროფულად ცვლის ჩვენი საზოგადოების და სახელმწიფოს განვითარების გეზს, წელს ახლა გასული წლიდან მოყოლებული არის 100 წელი პირველი რესპუბლიკის დაფუძნების და ასე ვთქვათ, იმ დიდი რეფორმების და პროექტების, როგორც შეიძლება ითქვას, განხორციელებიდან, რამაც პირველად გაუჩინა ჩვენ საზოგადოებას ესეთი ფორმა, როგორც არის თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო. ეს იყო იმდენად მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომლის ბუნებრივად განვითარებას უნდა მოყოლოდა, ასე ვთქვათ, შეუცვლელი პროგრესი, რაც უკვე ძალადობრივი ღია აგრესიის გზით შეწყვიტა საბჭოთა რუსეთმა და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული ფურცლები ამოხია ჩვენი, ასე ვთქვათ, ისტორიიდან, უკიდურესად საპირისპირო მიმართულებით შეცვალა განვითარების გზა, რაც წესით ჩვენ საზოგადოებას უნდა გაევლო და მართალია ხა ისტორიას არ უყვარს, რომ რაღაც რო არ მომხდარიყო, რა როგორ იქნებოდა, ესეთი ფორმულირებები არ არის, ასე ვთქვათ, ამ მეცნიერების ნაწილი, მაგრამ ის, ასე ვთქვათ, მიმართულება გეზი, რაც ქონდა აღებული ჩვენ საზოგადოებას 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან განსაკუთრებით 19 საუკუნის ბოლოდან, რაც შემდეგ უკვე სრულფასოვნად გამოვლინდა პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაფუძნებით და ამ დემოკრატიული რესპუბლიკის პრაქტიკაში ამუშავებით და პრეცედენტის შექმნით, ეს მიიყვანდა ჩვენ საზოგადოებას და დააყენებდა, ასე ვთქვათ, იმ ევროპული სახელმწიფოების რიგში და ოჯახში, რომლისკენაც მაშინაც დეკლარირებულად მიესწრაფოდნენ და დღეს სამწუხაროდ იგივე პრეტენზიების ხელახლა. ირაკლი, თქვენ ამბობთ, რომ ინტერპრეტაცია, რომ არ მომხდარიყო ასე და ყოფილიყო ისე, არ უყვარს ისტორიას, მაგრამ მე მაინც მინდა ვიკითხო, ვთქვათ, დიახ, რომ არ ყოფილიყო ზუსტად ეს თარიღი, 25 თებერვალი, 1921 წელი. თქვენ თალსახათვლით, რომ ჩვენ ახლა ევროპული დიდი ოჯახის, ასე ვთქვათ, უცვლელი. ჩვენ გვაძლევს ამის თქვის საშუალებას ის 3 წელი, რაც დამოუკიდებელმა რესპუბლიკამ იარსება საქართველოში, ეს იყო ძალიან თანამედროვე იმ დროისათვის დემოკრატიული მოდელის სახელმწიფოსი, სოციალ-დემოკრატიული მთავრობით, რომლისთვისაც უმთავრეს პრიორიტეტი იყო პირველ რიგში დემოკრატიული რესპუბლიკის დაფუძნება, განვითარება და პლუს ამას გარკვეული სოციალური რეფორმები, რაც ამ პარტიის იდეოლოგიიდან და ხაზიდან გამომდინარეობდა. 3 წელი თითქმის არაფერს არ ნიშნავს, დღეს 2019 არის და 2016 წელი არის გუშინდელი დღე, თითქმის რაღაც დიდი გარდამტეხი ამ 3 წლის განმავლობაში არაფერი არ მოხდარა, მაშინ, როდესაც ამ 3 წლის განმავლობაში ისეთი ფუნდამენტური ნაბიჯები გადაედგა ყველა კუთხით, იქნებოდა ეს ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარების კუთხით, საგანმანათლებლო რეფორმის კუთხით, სასამართლო რეფორმის კუთხით, ეს უკვე იყო ისეთი მოცემულობა, რომელიც შემდეგ შეუცვლელად სახეს მიიღებდა და ასე ვთქვათ, გაცხადებულად მთელი მაშინდელი პოლიტიკური სპექტრის, რომელიც დამოუკიდებლობის გარშემო იყო კონსოლიდირებული, მათი, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი იყო დასავლური ცივილიზაცია, ევროპული, ასე ვთქვათ, მოდელები სახელმწიფოს და საზოგადოების და აქეთკენ მიისწრაფოდა, თქვათ, პოლიტიკურადაც და კულტურულადაც მასში საზოგადოება, რაც შემდეგ უკვე შეუძლებელი გახდა ტოტალიტარიზმის და რკინის ფარდის, ასე ვთქვათ, ხანგრძლივობის გამო. ირაკლი, იქნებ გავაცოცხლოთ 1900
21 წლის აი ეს თებერვლის დღეები როგორ მოხდა, როგორ მოვედით 25 თებერვლამდე, ეს დასრულდა 25 თებერვალს თუ ეს გაგრძელდა ეს პროცესი, როგორ დაიწყო, მოკლე ექსკურსი გავაკეთოთ, რაც კიდევ ერთხელ ნათელმობს მოფენს იმ მოვლენებს, როგორ ვითარდებოდა ყოველდღიურად მოვლენები დაახლოებით 100 წლის წინ. ეს 25 თებერვალი გადაიქცა ამ წლების განმავლობაში ეს საკრალურ თარიღად, როგორც სიმბოლო საბჭოთა ოკუპაციის. თუმცა, ასე ვთქვათ, დინამიკა ოკუპაციის არის გაცილებით უფრო ფართო შეიძლება ესე ითქვას დროის თვალსაზრისით. საბჭოთა რუსეთის აგრესია დაიწყო 11 თებერვალს 1921 წლის და ომი საქართველოსა და საბჭოთა რუსეთს შორის შეწყდა 17 მარტს 1921 წელს. ანუ თითქმის თვემდე გაგრძელდა ეს თქვა შეერაგებული დაპირისპირება და ომი შეწყდა დასავლეთ საქართველოში გურიის მისადგომებთან, როდესაც ასე თქვა დროებითი ზავი დადო საქართველოს რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენელმა და საბჭოთა რუსეთის მე-11 არმიის წარმომადგენლებმა, რომ ქართულ არმიას საშუალება მისცემოდა ბათუმიდან ქემალისტური ასე თქვა ჯარები განედევნა. მაგრამ ანუ 25 თებერვალი როგორც თბილისის ასე თქვა ჩაბარების, ევაკუაციის და მე-11 არმიის თბილისში შემოსვლის დღე იქცა საკრალულ თარიღად, რატომ რომ ეს არის დედაქალაქის დაცემა იყო იმდენად გარდამტეხი მომენტი, რომელიც პრაქტიკულად განსაზღვრა შემდეგ ომის ბედი და ასევე მნიშვნელოვანია ბრძოლად ჩაიბარა წითელვარია, თუმცა მანამდე როგორც ამობენ კოჯორი ტაბახმელას მიდამოებში იყო განსაკუთრებით. არის ესეთი ფრაზა, მაშინ კიდევ განმარტოთ, ეს ასე იყო? არა, ეს არის სტარი მითი, საკმაოდ ასე ვთქვათ, სტერეოტიპი, რომელიც დანერგილი იყო საბჭოთა პერიოდის განმავლობაში და დღეს მადლობა როგორც ნელ-ნელა ეს ასე ვთქვათ ქრება, რამდენადაც მძიმე და ძალიან მასობრივი ასე ვთქვათ საბრძოლო მოქმედებები 11 თებერვლიდან მოყოლებული არ შემწყდარა 17 მარტამდე და თბილისს რაც შეეხება 17 თებერვლიდან 24 თებერვლამდე ერთი კვირის განმავლობაში იყო ძალიან ასეთი აქტიური და წარმატებული თავდაცვა ყველა ფრონტზე. ანუ ფრონტის ხაზი იწყებოდა დაახლოებით კიკეთი კოჯორიდან და მთავრდებოდა მარცხენა ფლანგზე დღევანდელი ლილოს მისადგომებთან. ანუ ეს არის ძალიან დიდი ხაზი, რომელსაც იცავდა 10,000-ზე მეტი ჯარისკაცი. აი ზუსტად ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის იუნკერებს ვიხსენებთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვინც იბრძოდა ნახევარზე მეტი დაიღუპა. აი საინტერესოა იმდროინდელი ქართული არმია. ანუ რა ძალა უწევდა წინააღმდეგობას, რა აღჭურვილობა იყო, ანუ თქვენ ჩახედული იქნებით იგივე ამ წითელ არმიელებს. როგორ ვიყავით მომზადებული? სამხედრო კუთხით, ანუ ძალიან ესეთი ღრმად არ მიდის ჩემი კომპეტენცია, არიან თანამედროვე ისტორიკოსები, რომელიც ამ თემაზე მუშაობენ. მარტივად რო ახსნა, ძალთა თანაფარდობა იყო ჩვენ საწინააღმდეგოდ. ეს განსაზღვრა ომის დასაწყისმა, როდესაც შულავერის ტერიტორიაზე, როდესაც იწყება მე-11 არმიის აგრესია, იქ რამდენიმე დიდი შენაერთი ქართული არმიის და გვარდიის მოექცა, ასე ვთქვათ, ჩავარდა ტყვე და განადგურდა და ამან, ასე ვთქვათ, ძალიან შეცვალა ბალანსი და თბილისის დაცვის დროს დაახლოებით საშუალოდ ორჯერ აღემატებოდა თავდასხმელი ძალა დამცველს დედაქალაქის. აქ იყო სახალხო გვარდიის ნაწილები, არმიის, რეგულარული არმიის ნაწილები, ყველა ტიპის საჯარისო შენაერთები, როგორც არის არტილერიო ბატარეები, ჯავშნოსანი მატარებლების, ასე ვთქვათ, რაზმი, მოქმედებდა ავიაციაც ორივე მხრიდან თავისთავად და ასევე იყო საკმაოდ დიდი რაოდენობა მოხალისეების, რომლებიც ამაგრებდნენ აი ამ ფრონტს. ყველაზე ძიმე პრობლემა რაც ჰქონდა საქართველოს თავისი თავდაცვისუნარიანობის კუთხით, მაშინ ეს იყო იარაღის კრიზისი. ანუ 1917 წლიდან მოყოლებული 1921 წლამდე იარაღის რეალური შევსება რესპუბლიკას არ მიუღია პირველი მსოფლიო ომის გამო, ესე ვთქვათ, რუსეთის იმპერიის დაცემის, შემდეგ გამარჯვებული სახელმწიფოების პოლიტიკის გამო, რომლებიც აგვიანებდნენ რუსეთის იმპერიის ნანგრევებზე გაჩენილი ახალი სახელმწიფოების ხარდაჭერას. ანუ თავარი რამაც რეალურად განსაზღვრა ჩვენი მარცხი ამ ომში, ეს იყო იარაღის ნაკლებობა. ვერ ვიტყვით, რომ ასე ვთქვათ, რესპუბლიკას არ შეეძლო იმ ძალის მობილიზება, რომელიც ხანგრძლივ წინააღმდეგობას ეყოფოდა და მეორე ელემენტი, რომელიც ასევე ძალიან მძიმედ იმოქმედა და დამარცხება განსაზღვრა, ეს იყო ძალთა თანაფარდობა ჯამში, ეს არის საბჭოთა რუსეთი,
მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან დასუსტებული სამოქალაქო ომის გამო, ეს შეუდარებლად ძლიერია პატარა საქართველოსთან შედარებით და საქართველოს მაშინდელი ეკონომიკური მდგომარეობა არაფრით არ ეძლეოდა პატარა ქვეყანას ხანგრძლივი თვეებზე გაწელილი ომის წარმოების საშუალებას. ირაკლი, მინდა გითხოთ, რა ხდება შემდეგ, როდესაც უკვე ასე ვთქვათ, საბჭოთა ოკუპაცია ყარდება, ბუნებრივია ფარხმალი არ დაუყრია ერთს და რა თქვათ ტიპის აქტივობები თუ პროტესტია. ოკუპაცია ფაქტი ხდება უკვე მარტში, როდესაც ეს ბრძოლაც ხდება და დემოკრატიული რესპუბლიკის ყოფილი მთელი ტერიტორია გადადის საბჭოთა საოკუპაციო მმართველობის ქვეშ, მაგრამ ემიგრაციაში მიდიან რა, მთავრობა, ახალი მთავრობა რა თვალსაზრისით, რომ ბოლოს ხდომაზე დამხსნებელმა კრებამ ბათუმში ახალი მთავრობა დააკომპლექტა და დამხსნებელი კრების პრეზიდიუმს ავალებს თვითონ დამხსნებელი კრება, რომ საზღვარგარეთ წავიდეს ემიგრაციაში და იქიდან გააგრძელოს რესპუბლიკის აღდგენისთვის ბრძოლა, თუმცა პოლიტიკური სპექტრის და ლიდერების და ასე ვთქვათ, პოლიტიკოსების უმრავლესობა დარჩა საქართველოში და 21 წლის მარტი-აპრილიდან მოყოლებული პარალელურად იწყება ორგანიზება წინააღმდეგობის ფრონტის, ანუ იატაკქვეშეთში გადადიან პარტიები, რამდენადაც საბჭოთა საოკუპაციო რეჟიმი აცხადებს, რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას ლეგალური არსებობის უფლება არ აქვს ქვეყანაში, გარდა კომუნისტური პარტიისა, ისპობა სიტყვის თავისუფლება, კრების თავისუფლება, ანუ ყველა ის მონოპოვარი, რაც დემოკრატიული რესპუბლიკას ჰქონდა და 21-22 წლიდან მოყოლებული 1924 წლამდე ეს არის რეალურად ცხელი ორგანიზებული მასობრივი წინააღმდეგობის მოძრაობის ფაზა, რაც სრულდება აგვისტოში ანტისაბჭოთა საერთო აჯანყებით, რომელიც სამწუხაროდ ასევე წარუმატებელი აღმოჩნდა და ეს არის მეორე წყალგამყოფი, როდესაც რეალურად უკვე ინიციატივა გადადის საბჭოთა რეჟიმის ხელში და ის იწყებს ესე ნაბიჯ-ნაბიჯ მეთოდურად მოსპობას ყველა წინააღმდეგობის კერის. კეთილი, თუმცა ბათუმში ჩასულებსაც არ დაუხდათ კარგი მდგომარეობა, იმიტომ რომ იქაც ვთქვათ, მთელი პროცესები მიდიოდა თურქეთის, ასე ვთქვათ, წყალობით. ჩვენ ხა რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. მადლობა რომ გვისმენთ. დილის აქტუალური თემა. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. Mazda ცენტრი თეგედა ახალ მისამართზეა. გვესტუმრეთ შოურუმში და დაათვალიერეთ Mazda-ს განახლებული მოდელები. თბილისი, აკაკი ბელიაშვილის 142. რატომ სვის კაპიტალის ავტოსესხი? იმიტომ რომ შენ საუკეთესო პირობებს იმსახურებ. მიიღე 100,000 ლარამდე ავტოსესხის შემოსავლების დადასტურების გარეშე ზუსტად 1 საათში. გაინახევრე ყოველთვიური ხარჯი. მართე და დაიტოვე მანქანა შენ სახელზე. ეწვიე უახლოეს ფილიალს დღესვე. ან გაიგე მეტი სვის კაპიტალის საუკეთესო პირობების შესახებ ნომერზე 0322300. 3 მარტის ჩათვლით. კვირის აქცია სუფთა სახლში. პროტექსი, მყარი საპონი, 1 ლარი, პალეტი, 4 ლარი და 25 თეთრი. ისარგებლეთ მისაღებავის კვირეულით და მიიღეთ 40%-მდე ფასდაკლება სრულ ასორტიმენტზე. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. ტექ ინსპექტირების ცენტრი გრინვეი წარმოგიდგენთ მუსიკალურ ნომერს. 29777. გაიარე ტექ ინსპექტირება უმარტივესად. გრინვეიში. ლეგენდარული მარტი კროკობეცე აქცია, სადაც ყველა თანასწორია. ჩაერთე ყოველკვირეულ გათამაშებაში, მოიგე 5 Toyota RAV4 და სხვა მრავალი პრიზი. crocobet.com. გაერთე უსასრულოდ. ბაზის ბანკი გთავაზობთ საუკეთესო პირობებს სესხებზე. გაერთიანე სესხები, დაპორტირდი ბაზის ბანკში და ისარგებლე 3 თვიანი საშეღავათო პერიოდით. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი. კომპანია S-Motors-ი გთავაზობთ ოპტიმალის, მეილისა და სხვა ბრენდის ავტონაწილებს, როგორც მსუბუქი, ასევე სატვირთო ავტომობილებისათვის, ასევე სპეცტექნიკისა და ავტომობილების ტექნომსახურებას. მისამართი გახოკიძის 4, ისტ-პოინტის გვერდით, ტელეფონი 591 37 0202. S-Motors-ი, ხარისხი დეტალებშია. ბეკლაიბზე ყველაზე სპორტული აქცია 3+1 იწყება 16 თებერვლიდან. მიიღე ყოველი მეოთხე ბილეთი საჩუქრად და წილი 9 მილიონი ლარიდან ყოველდღე. აისრულე ყოველდღიური სურვილები ერთგული ბარათით. ისარგებლე სპეციალური შეთავაზებებით და დააგროვე ერთგული ქულები. თბილისი. მითანა წარმოგიდგენთ მოხარშული ძერხვის ფართო ასორტიმენტს. მითანა მჭლე, მსუყე და შეგმაზული. მითანა ეტალონი მჭლე და ეტალონი მსუყე. მხოლოდ ნატურალური, ქართული ნედლეული, თანამედროვე ტექნოლოგია და რაც თავარია, გემო, რომელიც შეუდარებელი და დაუვიწყარია. მითანა, განხორციელებული ოცნება.
სიყვარულით სავსე თებერვალი ბეკოსში. შეიძინეთ სასურველი ტექნიკა 30%-მდე ფასდაკლებით და დაზოგეთ 1000 ლარამდე. ისარგებლეთ 4+3 7 წლიანი გარანტიით. ტელეფონი 215 50 50. 233 159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. დილის არხის სპონსორია PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. დილის აქტუალური თემა. თავდა და თბილისებურა თალხი დუმდა სიონი და დუმდა ხალხი 25 თებერვალი საბჭოთა ოკუპაციის დღე 98 წლის წინ 1921 წლის 25 თებერვალს თბილისში ბოლშევიკების მე-11 არმია შევიდა და საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკად გამოაცხადა თავისუფლებისათვის ბრძოლას კოჯორსა და ტაბახმელის მისადგომებთან არაერთი იუნკერი შეეწირა. ამ თემაზე ვსაუბრობ საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევართან ირაკლი ხვადაგიანთან და ის გვიხსნის კიდევ ერთხელ თუ რატომ უნდა გვახსოვდეს საბჭოთა ოკუპაციის დღე. ირაკლი, ჩვენ ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში იმაზე თუ როგორ დამახინჯებულად ვიცოდით კონკრეტული ფაქტები, გასაგებიც იყო ეს პროპაგანდისტული მანქანა მუშაობდა. დღეს რა ხდება ამ კუთხით? ჩვენ შვილებს რამდენად სწორი ინფორმაცია აქვთ ისტორიის წიგნებში? დღეს არის ასე ცვლილებების ეტაპი, შეიძლება ასე ითქვას, რამდენადაც ინტერესი უახლეს ისტორიის მიმართ იზრდება, განსაკუთრებით სტუდენტებში, ახლა რომლებიც სწავლობენ და უფროს კლასელებში, თუ კი უახლეს ისტორიას რამე აინტერესებთ, პირველ რიგში დამოუკიდებელი პირველი რესპუბლიკის დრო, იმდენად უკვე ცხადად აღიქმება კონტექსტი, რომ ეს არის ჩვენ წარსულის ის ნაწილი, რომელიც დღეისთვის რაღაცნაირად სახელმწიფოებრივად შეიძლება გამოგვადგეს და არის ესეთი ზურგი, რომ შენ 100 წლის წინ ქონდა ისეთივე თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო, როგორიც აშენებასაც ეხლა ცდილობდა, ძალიან მოწინავე იყო თავისი ბევრი მახასიათებლებით, ანუ პარლამენტარიზმის კუთხით, პოლიტიკური პლურალიზმის კუთხით, ქალთა ემანციპაციის კუთხით, ანუ ამ მხრივ ინტერესი იზრდება, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ თითოეული საშუალო სტატისტიკური მოქალაქის დონეზე იმ მავნე მითების, ასე ვთქვათ, გაქარწყლება ხდება, რაც აქამდე ათწლეულების განმავლობაში საბჭოთა პროპაგანდა ნერგავდა, შემდეგ უკვე როდესაც საბჭოთა რეჟიმი დაიდგა, ეს რაღაცა თვითდინების რეჟიმში გადავიდა. ისთვისაც საჭიროა, რა თქმა უნდა, უფრო მეტმა ადამიანმა იმუშაოს ამ პერიოდის კვლევასა და ანალიზზე, რაც არის ცოტა არ იყოს რთული ერთი პრობლემის გამო, რომ ვთქვათ, როდესაც სტუდენტმა ეხლა რომ გადაწყვიტოს, რომ წავიდეს და დაჯდეს არქივში და ამ პერიოდის ამსახველი დოკუმენტებს ჩაუღმოდეს და თვითონვე ბევრი ახალი რამ აღმოაჩინოს, საკმაოდ შეზღუდული შესაძლებლობები აქვს ამის მხრივ, იმიტომ რომ უნდა წავიდეს და ფიზიკურად უნდა მივიდეს არქივში და ასევე საკმაოდ დიდი წინაღობები დახვდება მას წინ, ასე ვთქვათ, ასლების გადაღების საფასურის გამო და ამ შემდეგ. ანუ ეს გარკვეულწილად აბრკოლებს, რომ უფრო მეტმა ადამიანმა იმუშაოს და კიდევ ერთი ელემენტი, რაც აუცილებელი არის, რომ ეს თქვათ შეიცვალოს და მეხსიერება უფრო ცხადი და გამოკვეთილი გახდეს, ანუ ეს უბრალოდ უნდა მივიდეს სკოლამდე. ანუ სანამ ახალი ცოდნა არ შეიქმნება, ეს ვერ მივა თავისი დინებით სკოლის სახელმძღვანელოებამდე. ამ დღეს რო დავავალოთ, თქვათ, ისტორიკოსებს, რომ მოდით და მოამზადეთ ახალი სახელმძღვანელოების სკოли, სადაც ძალიან ღრმად და დეტალურად იქნება ეს წარმოდგენილი. ეს ნიშნავს, რომ საკმაოდ დიდი დრო დაჭირდებათ კვლევრებს, რომ ჯერ მოამზადონ ასეთი კვლევები და შემდეგ მისი ადაპტირება მოხდეს. თუმცა რაღაცა უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ ფაქტია, ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. კარგი იქნებოდა თამუნად ამეთანხმები ამ ყველაფერს მხოლოდ წარსული ერქვას, მაგრამ ასე არ არის სამწუხაროდ, ფაქტობრივად ჩვენ ვცხოვრობთ ოკუპაციის, ასე ვთქვათ, მცოცავი ოკუპაციის რეჟიმში, ყოველდღიურ, ასე ვთქვათ, გამოწვევებს ნამდვილად რაც შეგვიძლია და როგორ შეგვიძლია ვუმკლავდებით, მაგრამ აბსოლუტურად წარმოუდგენელია იმ ადამიანების ცხოვრება და ყოველდღიურობა, რომლებიც აი ამ ვთქვათ, საზღვრისპირა მსოფლებში ცხოვრობენ. რა უნდა გააკეთოს, ვთქვათ, იგივე მედიამ, რატომ არის ხოლმე რომ მხოლოდ კონკრეტული თარიღები, ამ შემთხვევაში, ვთქვათ, თებერვალში, თებერვლის მნიშვნელოვანი თარიღები გვახსენდება.
როგორ უნდა ვაქციოთ მუდმივად დღის წესრიგის თემად, თქვათ, ეს საკითხები? ამაში მარტო მედიას ვერ დავადანაშაულებთ, რომ მაინც და მაინც ამ თარიღების დროს ახსენდება ესა თუ ეს თემა, ეს ისევ მიდის იმ პრობლემასთან, რომ თუ კი მეტი ადამიანი არ იმუშავებს და არ იქნება მეტი მკვლევარი და მეტი დაინტერესებული ადამიანი უახლეს ისტორიის თემებს გარშემო, მედიას არ ექნება, ასე ვთქვათ, თემა თუ რაზე უნდა ისაუბროს. ანუ ეს უნდა იყოს ერთგვარი საინფორმაციო კამპანიის ნაწილი, თქვენ როგორ კონტრიბუცია ჭირდება, თქვათ, ინფორმაციის კუთხით და შემდეგ ეს უკვე ბუნებრივი პროცესი ხდება, როდესაც კვლევა მიდის, ცოდნა იქნება, თავისთავად მედიას ძალიან კარგად შეუძლია მისი შემდეგ გამოყენება, გარდაქმნა, ტირაჟირება. ანუ და ეს არის საერთო, ასე ვთქვათ, გამოწვევა საზოგადოებისთვის, რომ ძალიან ცხადად და კრიტიკულად შევხედოთ ჩვენს უახლეს წარსულს მე-20 საუკუნეს, ეს არ არის სასიამოვნო პერიოდი. პირველი რესპუბლიკა პოზიტიური ნაწილია უმეტესწილად, იმიტომ რომ ეს არის დიდი წარმატებების და დიდი, ასე ვთქვათ, გარღვევების და პრეტენზიების და ასე ვთქვათ, ბრძოლის პერიოდი, თუმცა შემდეგ იწყება საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმი, რომელსაც მოსდევს უკან მასობრივი ტრაგედიები, დანაშაულებები, წმენდები, რეპრესიები, გადასახლებები, მეორე მსოფლიო ომი, შემდეგ. რაზეც არ არის სასიამოვნო რიგითი მოქალაქისთვის ფიქრი, მით უმეტეს გარკვეული მემკვიდრეობის და პასუხისმგებლობის ელემენტის თანახვა. ანუ ეს ერთმანეთთან არის დაკავშირებული, რომ ასე ვთქვათ, საზოგადოებამ თვითონ დაიწყოს კრიტიკული გააზრება საკუთარი წარსულის და მედიაც შემდეგ ამას უნდა მიყვეს. თუმცა საუკუნეების განმავლობაში, ვთქვათ, ბრძოლის ტექნოლოგიები შეიცვალა. ხო, თუ ვთქვათ, თითქმის 100 წლის წინ, როდესაც ეს ფაქტი დგებოდა, ფაქტობრივად ნახევარზე მეტი ადამიანი შეეწირა ამ ამბავს და ფაქტს. დღეს ბრძოლის იარაღია, მათ შორის ვთქვათ, იგივე მედია, რომელიც აწვდის ინფორმაციას. საინფორმაციო ომი გაცილებით მაღალ საფეხურზე არის დღეს ასული, თუმცა ვერ ვთქვით, რომ მაშინაც ამ ხრივ მოიგოჭლებდა ტექნოლოგიები, ანუ დეзинფორმაციის გავრცელებით და შეფუთვით სხვადასხვა აგრესიის საკმაოდ ფართოდ სარგებლობდა საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმი, თუნდაც რო შევხედოთ, როგორ ცდილობდა ის შემდეგ წლებში ოკუპაცია შეეფუთა, ჯერ არქმევდა მას გადატრიალებას, სადაც ქართველ მუშებს და გლეხებს მურად დაეხმარა მე-11 წითელი არმია, შემდეგ უკვე ეს ასე ვთქვათ გადატრიალებაც გამორიცხა და პირდაპირ აცხადებდა, რომ ეს იყო შიდა აჯანყება და ქართველმა მუშებმა და გლეხებმა იტანჯებოდნენ, ასე ვთქვათ, დაამხეს მათი სიცოცხლე. სწორედ ეს მოქმედებდა საზოგადოებაზე, აი როგორ იყო? ესე ნაწილი იყო, ვინც აპროტესტებდა და მიწისქვეშეთში იყო და იქ იბრძოდა, თავისებურად ერთგვარი პროტესტი იყო, მაგრამ მე თვითონ მასაზე რო ვილაპარაკოთ, ანუ მოსახლეობაზე რა გავლენა ქონდა პერსპექტივაში დასანახი, რამდენადაც ანუ 20-იანი 30-იანი წლების განმავლობაში საზოგადოების უმრავლესობა, რომელმაც იცხოვრა რუსეთის იმპერიაში, აშენებდა დემოკრატიულ რესპუბლიკას 18-21 წლებში და შემდეგ მოექცა საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმის ქვეშ, მათზე თავისთავად ეს პროპაგანდა არ ჭირდა. დღესაც ვერ გამოდიან საბჭოთა აი ამ მანქანიდან. ეს იყო ძალიან, ასე ვთქვათ, ცინიკური მათთვის, რომ ესე ცდილობდა რეჟიმი უტიფრად შეეფუთა ესა თუ ის რეალური მოვლენა, რომლის უშუალო მონაწილეები თვითონ იყვნენ. მაგრამ შემდეგ ხანგრძლივ პერსპექტივაში როდესაც ეს თაობა უკვე აღარ არსებობს ფიზიკურად, ახალი მოქალაქეები, რომლებიც იბადებიან საბჭოთა მოცემულებაში და იზრდებიან და საბავშვო ბაღიდან მოყოლებული უნივერსიტეტის ჩათვლით, ეს არის მასობრივი ტვინის რეცხვის რეჟიმი და ალტერნატიული ინფორმაციაზე ხელი არავის არ მოეწყდება, რა თქმა უნდა, ეს თავის ადგილს იკავებდა მეცნიერებაში. ფაქტია. და ამის მემკვიდრეობას ხედავთ. და ბატონო ირაკლი, ახლა ჩვენ ვიხსენებთ იმ ადამიანებს, ვინც შეეწირა სწორედ ამ მოვლენებს და იუნკერებს. იუნკერთან ნახევარზე მეტი დაიღუპა, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, თქვენ შემისწორეთ და ისინი დაკრძალული არიან, აი საინტერესოა დღევანდელი პარლამენტის ტერიტორიაზე, რაც მაშინ ტაძარი იყო წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის. აი როგორ ერთგვარი ისტორია რომ მეუბრუნდეთ ანუ პრობლემებს და გამოწვევებს, კვლევის კუთხით ჯერ პრინციპში ზუსტად არც ვიცით, რამდენი ადამიანი ემსხვერპლა საქართველოს მხრიდან ამ ომს.
მოწინააღმდეგის დანაკარგზეც არ გვაქვს რეალური ინფორმაცია. Ერთ-ერთი ესეთ გაკვრის ცნობა, რაც დღემდე შემოხვედრია არქივში არის, რომ დაახლოებით 700-800-მდე, ასე ვთქვათ, მებრძოლი დაიღუპა ჩვენი მხრიდან მთელი ომის განმავლობაში, ან საკმაოდ მცირე სვერფლი იყო მოწინააღმდეგესთან შედარებით და ანუ ესეც არის მითი, რომ აი მაინც და მაინც იუნკერებზე არის აქცენტი, იუნკერების არის სამხედრო სკოლის, ასე ვთქვათ, კურსანტები და იმ მომენტისთვის უკვე ახლად მიღებული ნაკადი, რომლებსაც ეს სამხედრო სკოლის კურსი უნდა გაევლოთ. მათი რაოდენობა იყო დაახლოებით ჯამში რამდენიმე ასეული 200-300 და სამხედრო სკოლის კურსანტი იუნკერებიდან დაიღუპა სულ 7-8. ნაწილი დაიჭრა, უმრავლესობა გადაურჩა ამ ომს, ნაწილი ემიგრაციაში წავიდა, შემდეგ მსახურობდა საფრანგეთის და პოლონეთის არმიაში და საკმაოდ ბევრი დაიღუპა, თქვათ, რეგულარული არმიის ნაწილებიდან, გვარდიის და მოხალისეები. მათი დაკრძალვა პირველი ნაკადის დედაქალაქის დაცვის დროს მოხდა 23 თებერვალს სამხედრო ტაძრის ეზოში დღევანდელი პარლამენტის ტერიტორიაზე, თუმცა საკმაოდ ბევრი მათგანი ნაცისებმა და ახლობლებმა გადაასვენეს და დაკრძალეს თავიანთ საგვარეულო სასაფლაოებზე, ან ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც თბილისის ოკუპაცია ხდება უკვე 25 თებერვალს, თებერვლის ბოლო დღეებში და მარტის დასაწყისში თბილისში დარჩა საქართველოს წითელი ჯვრის შემადგენლობა და მათ მოკრიბეს ფრონტის ხაზიდან ესე ვთქვათ დარჩენილი დაღუპული მებრძოლები ჩამოასვენეს და ასე ვთქვათ ვინც ამოიცნეს ისინი წაასვენეს ნაცისებმა და ნაწილი ამოუცნობი ჯარისკაცების დაახლოებით 20 უცნობი ჯარისკაცი დაკრძალეს იმავე სამხედრო ტაძრის ეზოში და საკმაოდ ბევრი მებრძოლი დაღუპული დაკრძალეს მაშინდელი ვერის სასაფლაოზე, სადაც დღეს არის ასე ვთქვათ ვერის პარკი. ერთადერთი საფლავია ცნობილი, რომელსაც ნათესავებმა შემდეგ აღადგინეს, ეს არის ზუსტად სამხედრო სკოლის კურსანტი შალვა ერისთავის გმირულად დაღუპული შევარდნის ასე ვთქვათ ფეხბურთელთა გუნდის ხელმძღვანელის საფლავი, რომელიც დღეს მონიშნული არის და ყოველთვის პატივს მიაგებენ ამ დღეებში მის ხსოვნას, თუმცა ასევე ბევრი მებრძოლი, რომელთა სახელები ცნობილი იყო, იმავე სასაფლაოს ტერიტორიაზე იყვნენ დაკრძალული და 30-იან წლებში, როდესაც ის პარკად გადააქცია საბჭოთა ხელისუფლებამ, მათი კვალი წაიშალა. პარლამენტში მემორიალური დაფა არსებობს. და ჩვენ გქონდა ამ თემაზეც საუბარი. დიდი მადლობა ირაკლი. სასიხარულო ფაქტია ის, რომ რადიო იმედი ოკუპირებულ ტერიტორიაზე საუწყებლობს და დღეს ჩვენი ეთერის საშუალებით ვაწვდით ინფორმაციას რომ ეს პროცესები დღეს არ დაწყებულა და შესახებ საბჭოთა ოკუპაციის დღეა დღეს და ასევე აღსანიშნავია რომ სახელმწიფო დაწესებულებებზე დღეს ჩვენი დროშა დაშვებული. 98 წლის წინ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 1921 წლის 25 თებერვალს თბილისში ბოლშევიკების მე-11 არმია შემოვიდა და საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკად გამოაცხადა. ამ თემებზე საუბრობთ დღეს ჩვენ და ჩვენი სტუმარი გახლდათ საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი. მადლობა ირაკლი წარმატებებს გისურვებთ. მე მხოლოდ დროებით გემშვიდობებით და ჩვენ უკვე შემდეგ საათში გავაგრძელებთ მეგობრობას. ეს არის დილის არხი რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. დილის